გამარჯობა მეგობრებო, დაუბრუნდით და გრაციოზულად დაუბრუნდით და ამ ყველაფერს მოგიყვებათ კახი. გეგა! აი მართლა სერიოზულად ეხლა ჩვენ რას ვაპირებთ დღეს? მაგარა გაღაზავოთ ეხლა მოიცა. აი მოკლედ ვიქირავეთ ესეთი ტრანსპორტი, რომელშიც სხვადასხვა სკეჩებს ვეცდებით რომ გავათამაშოთ, სხვადასხვა სკეჩებს ვეცდებით რომ სხვადასხვა სკეჩებს დავდგავთ. აი ყველას გვეგნება ჩვენი ჩელენჯები რა. და ყველაზე მთავარი რაც არის მარშრუტკა იქნება დაძრული ივლის აღმართებზე, ივლის უგზოობაში და მარშრუტკა დაძრული, ჩვენ კი დანძრეული. დღევანდელი ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი გაჩეჩილაძე, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ძმაო, პირველად გხედავ და შორიდან სულ გაკვირდებოდი და ყოველთვის მინდოდა რომ შენთან ერთად რამე საქმე მეკეთებინა და აი დავიწყოთ რა. აიხარეთ რა. არ დაგვაუწყდეს რომ ამ ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება კაბისა. მადლობა ძალიან დიდი. აჩი. წავედი. ყველა დაგაჭერიება, ძმა, ყველა დაგაჭირე მართლა. მოგესალმებით მეგობრებო. გამარჯობა. მე გახლავარ. ეს რა პუნქტია? შემანძორი. აი მოკლედ პირდაპირ საქმეზე გადავალ. აბა. დღეს მე უხვიე, მე დღეს თქვენთვის მოვამზადებ საუკეთესო ხელი გოუ. ხელი გოუ. რას მოამბობ? ხელი გოუ. აი ეგ არ გატანე. ხელი გოუ. ეს სადმე მიაბით ბოზში არ გატყდეს. გვივა შეჭ. აი ყლეს მაშინ რო გაიკეთო კაცი რა აუცილებლად. თქვენთვის მოვამზადებ სენდვიჩს ბიჭებო. Don't worry. კაი. აი ადექ. შენი ზარდავა! მე შეგია, გადი მე არ დამეცე შენ. განცერე! განცერე! დაგვენძრა! აა და არ მოვასწარი რა. გააკეთა და შოზიკა ცუდად გახდა. მე ჩემი მისია შევასრულე. ბიჭები ქათმებივით ჩაჭიდებულები იყვნენ თოკებზე, მაგრამ როგორც ნახავ. არა ძმაო. დიდი ვერ. თოკმა არ მიშველა. თოკმა თოკი. თავით ვერ ჭე ხო დაგპირდით. იმენა ტრიალე. თავით ვერ ჭე მეთქი და GoPro-მ გადაიღო თავით ვერ ჭე პირდაპირ კედელზე. ასევე მადლობა გვინდა გადაუხადოთ ჩვენ მეგობარ კომპანიას Action Pro-ს. თქვენ შეგიძლიათ Action Pro.gz-ზე ნებისმიერი რამ რაც GoPro-ს შეეხება, იქირაოთ ან შეიძინოთ. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. აი მოკლედ სამწუხაროდ არ ვიცი, მე აღარ მოვალ თქვენთან არასდროს სტუმრად, მარტო წყალს თუ შეეხება რამე მარტო მაშინ მოვალ. წყალზე დავ. ხო. არა. მესამე ჩელენჯში ვერ მოხვალ, ეხა? რა? მესამე ჩელენჯში ვერ შემოხვალ? ხო, ნუ შონზიკას ჯანმრთელობიდან გამომდინარე სამწუხაროდ გვიწევს რომ შონზიკას დამამშვიდობოთ, რაც იყო ალბათ კარგი იყო, ის ყველაფერი მე ძალიან გამართო შონზიკამ, მადლობა მინდა გადაუხადო კიდევ ერთხელ მას მოსვლისთვის. წახვალ ხო აქედან ფეხით? კი. და ვერ ეჭობა თავი. კარგად. Take it. Anyway, just do the same, don't forget. Say what you say. Say what you say. როგორც ხვდებით, გაკლია ქნიობა და ამიტომაც ახლა გვექნება გაწელვების და იოგის გაკვეთილები გეგა ჯაშთან ერთად. როგორც ვატყობ თქვენ გაკლიათ გახურება, ელასტიურობა, ამიტომაც გვექნება გაწელვების და იოგის გაკვეთილები. დაიწყე. ვიწყებთ. შპაგატში 1 2 მეორე მხარე. 1 ეს არ გნათ. ე თავი გამომოდი. მე წინ ერთი ხეხი წავწე. აჩი! ხეხი წინ ერთი მეორე მხარე. ურადები! დიახ. მეორე. კარგია. მაგ რანაირად დავწე. შევიდეთ. ნახე ნოკე. მეორე. ყურადღები სამჯექით და გავწერეთ. კარგია. ბიჭებო, ყურადღებით გავწერეთ. ვა! რა შევიდა კარგია. რა დავიქი? აი ჩვენი სპონსორია კაბის. გავაგზავნეთ. ჩემი ერთად დავა. რა ხდება? აუ არ იცი რა მაგათ. მეტი გჭირდება. ხვალ გავიმეორებ. რაუ წუგა. ვა, აღნიშნ სანამ. შემოდით. მაგარი რაღაცეები ხდება. ეს რომ ხევა? ხო არ განდო. პირველი ვარჯიშისთვის ცუდი არ არის. მაგრამ მეტი და მეტი. ლეონარდო და ავინჩი, ავინჩი. ეხლა შემოგთავაზებთ ისეთ ნახატს, რომელსაც მალე ლუვრში დაგიდებენ. ანუ უბრალოდ ლუვრში გიდებენ. მოგესალმებით მეუღლებო, მე ლეონარდო და ავინჩი გახალავთ და დღეს დავხატავთ უბრალოდ შეგასწავლოთ როგორ უნდა შეაწყათ ორი ნამუშევარი ერთმანეთში. კოლაბორაცია შეაწყათ. შეერწყათ. აი ერთი რაღაცას ხედავ რომ უნდა გადაატარო მაგა? არა, არაფერი უნდა გადავატარო. მოკლედ, პირველი შტრიქები. ეს ვიმოგებული არა, აშიჩი. აუ! დაიწყე, ბატონო ლეონარდო და აჩი. ვა! ეს რა გასი? ნახატია. ეს რა შერწყი? ეს მოცემული არის ეს მოცემულია კაცის ფალოსი მეგობრებო, რომელსაც გადავახსენებთ ცნობილ ანიმაციის პერსონაჟად. მოვიდა. ე, ადე, გადიხარ. ეს მოეჭველები ის რო არ ამოყირავ და ჩოზიკა დასვით ბიჭო საჭერეთში. ე! მოცემული ნახატი. ეს არის ეგრეთ წოდებული სკვიდბორგი მეგობრებო. როგორი? სკვიდბორგი. აუ გულიმერევა, კარგია. და მე ვასწავლი მეგობრებო, როგორ უნდა შეგექმნათ ორი ნახატისგან ერთი საერთო ნახატი და აქ მოცემულია სკვიდბორგი მეგობრებო, სპანჯბობი. ბოლომდე კარგად ვერ დავხატე, თუმცა ძალიან დიდი მადლობა. სალტოები ვაკეთე. მინდა სალტოები ვაკეთე, როგორც მართლა. ესე ხო წავედი რა, ეს ხო წავედი და კაროჩე ერთი წამი მოვასწარი, რომ ესე გამეშერებინა, თორე კლასო ესე მომწყრებოდა ხელი. ამჯერად მე მიცვალებულის როლს ვასრულებ. თუ ნახოთ აბა. ყველაზე ლაითად თუ არ ეხა გადარჩენილი მე აქ. დანარჩენი ეხა დამიგრავდა. ბიჭო, როგორ დაიმართა ეს და? ჰქონდა ზოგადად? არ ვიცი. გადაღება ქონდა არა და პროექტებს აპირებდა და მთელი ამბები. აი შევიდეთ, პატივი ვიცეთ ოჯახს. ვიზიარებ. ვაიმე რა დამემართა, მოდი დამეხმარე. წამოვაყენე. მირო ეს რა დამემართა. მირო ეს რა დამემართა. გაასწორებ. აი წამოვაყენე, თუ ცხვილია. ხალხი რა შემოვიდეს. წამოვაყენე. გეგა დაგვეხმარე. წამოვაყენე. ხერები კარგად. გეგა წამოვაყენე, თუ ცხვილია. აი კახი წოლა არ გიხდება ჩემი. კახი, წოლა არ გიხდება. კაი, უცებ. კაი, ხალხი შემოდის მალე შეჩემ. მოკიდე ხელი, აბა ეგრევე სვავ ჩეჩება. მალე. წამოვაყენე. მიდი გავასწორე, მალე. მირო, წამო. აი, არა. მიშვალებულადაც არ ვარგია რა. ჩემი დედა. ჩემი. ავტექი აი ხა. მოდი, შენ აბაზარო, მოდი. ეს ლეო! გამაგი. ჰა? გამაგი. სამ. გავიდი. მოდი. მაგრამ ელას არ წავდი რა ფოტო რა. 1 2 3. გული მერე. აუ. მიუკაკუნე. ბევრი დარჩა? მე რომ ესე აკეთებ და გარწყევთ უბრალოდ და ძაგულა ვერცხლია გული ორი წამი ჰაერი მინდა რა. აი წავედი ძმებო. ეხა აკისკება. ვერ შვები შეშენ არ მაქვს ნაჭამი არ ვერ უეჭველი დავარჩევ. Тусовка начинается. Давай, გამაქანეთ. რა? არა! მოიცა, მაქანა. თავს. მე ტუბს არ მიერთა, ცოტა ჩაიგუზე, ხო ეგრე. ჩამოწე, შენ დახრილი იყავ. რა იმას გაუშვა შეჩემა. მეთქი შუშები მოდის. ეს არასწორი ნუ. არ ვიცი რა ძმებო, ალალად რო გიქ რა. მე მეგონა რომ არაფერი ისეთი არ იქნებოდა რა. არა ფაქტია რომ გავიქცეთ მაგას. კი. მაგარი გამაზე შონზიქ შეძობას ფიცავ. კარგი. პარტიული იყო მეგობრებო. მოდი მე გიბროზა. შენ ძმებო. სახში არიაო საკუთრ რა. შონზი მადლობა რა. გაიხარე რა. როგორ ახარე? ძალიან. განდენი თავდიანი? დაჟე ის ვიფიქრეთ ხო არ გაგვიდა 30 100. მოკლედ მეგობრებო, ძალიან მაგარი გამოსილება იყო. მე მეგონა რომ აა გაიხარეთ მე აკეცე რა. Dual personality მაქვს და პახოდო multitasking-ის ხმაურები. აი ცოტა ხანში გეტყვით რა და როგორ რა. ეხა ტვინი უტრე არ. ამ ყველაფრის გაკეთება ერთადერთი რჩევა რაც შემიძლია მოვცეთ არის რომ დაიცავით მუხლები, იდაპლები და ისე გააკეთეთ ყველაფერი, იმიტომ რომ აგერ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა. ნაჭამი არ მოხვიდეთ არც ერთ შემთხვევაში. ნაჭამი არ მოხვიდეთ. ჩაფხუტმა გადამარჩინა? აი როგორ გადამარჩინა, იცი? აი არ ვიცი. ჩაფხუტის მონგონს ვეინაცვალე გულში. და კლაუსტროფობია თუ გაქვს ვინმეს დაივიწყეთ კაროჩე რა. კომენტარებში დაწერეთ მოკლედ ჩვენ ვაპირებთ მომდენო ვიდეოებში ჩვენი მაყურებლებიც მოუწიოთ, ვისაც გაქვთ სურვილი დაწერეთ კომენტარებში და მოდი ჩვენ. კახის მიწერეთ მეილზე რა. მოკლედ რა ეს რაღაცას თუ იზავთ თავი დაიზღვიეთ ყველამ. ჩვენ ექიმიც მოყვებოდა ეგ ეს. ხო, ექიმიც ყავს აქ. უკანა მანქანაში ექიმიც მოყვებოდა, დაზღვეულები ვართ მოკლედ თქვენ, თქვენ თუ ამას გააკეთებთ, თქვენც ეცადეთ რომ კარგად დაიცვათ თავი და შემდეგ ვიდეოს დაელოდეთ, ვაფშე სასწაულს გავაკეთებ და არ დაგვაუწყდეს ჩვენი გვერდში მდგომი არის და სპონსორია კაბისა, ძალიან დიდი მადლობა მას და მალე დაგიბრუნდებით ძალიან. ბევრად ჩქარა ვიდრე აქამდე.